სამი კილო ბრინჯი, ორი კილოგრამი წიწიბურა, ორი ლიტრი ზეთი, ხორბლის ქვილი, მაკარონი, შაქარი, მარილი და ჩაი. ეს იმ პროდუქტების ჩამონათვალია, რომელსაც ბათუმში მცხოვრები სოციალურად დაუცველი მოსახლეობა საკრებულოს გადაწყვეტილებით უფასოდ მიიღებს. დახმარება ერთჯერადია და ის დროში წინა საარჩევნო პერიოდს ემთხვევა. ოპოზიცია ხელისუფლებას ბრალს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაში სდებს და 40 ლარიანი სასურსათო ვაუჩერის დარიგებას გაჭირვებული მოსახლეობის მოსყიდვად აფასებს. ბათუმის საკრებულოს გადაწყვეტილებით ერთჯერადი ვაუჩერით სოციალურად დაუცველმა 8500 მოუჯახმა უნდა ისარგებლოს. მართველი პარტია გადაწყვეტილებას ტურისტულ სეზონზე ფასების მატებით ხსნის, თუმცა ამ ზაფხულამდე არც ერთ სეზონზე არ მომხდარა პროდუქტებით გაჭირვებული ხალხის მომარაგება. 3 კილოგრამი ბრინჯი, 2 კილოგრამი წიწიბურა, 2 ლიტრი ზეთი, ფქვილი 10 კილოგრამი, მაკარონი 5 კილოგრამი, შაქარი 5 კილოგრამი, მარილი 500 გრამი, ჩაი 100 გრამი. ეს იმ პროდუქტების ჩამონათვალია, რომელსაც ბათუმში მცხოვრები სოციალურად დაუცველი მოსახლეობა მიიღებს. ოპოზიცია ამბობს, რომ თვითმმართველობა წინასაარჩევნოდ ადმინისტრაციულ რესურსს იყენებს და 40 ლარიანი სასურსათო ვაუჩერით გაჭირვებული მოსახლეობის მოსყიდვას ცდილობს. რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ უკავშირდება მოახლოებულ არჩევნებს და დავსვიკიდეთ შეკითხვა, რომ მხოლოდ არჩევნების წინ ერთი თვის განმავლობაში 40 ლარის საკვები ეყოფა თუ არა თითოეულ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს და რა თქმა უნდა, სერიოზული პასუხი ამაზე არ მიმიღია. ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას უარყოფს მერია. საფინანსო სამსახურის უფროსი და ვიცემერი ირწმუნებიან, რომ ვაუჩერები სოციალურად დაუცველებს ტურისტულ სეზონზე ფასების ზრდის გამოურიგდებათ. ყველაფერი უკავშირდება საკურორტო სეზონთან დაკავშირებით ზუსპირა რაიონში ფასების ზრდას. შეგვიძლიათ მოიპოვოთ შესაბამისი სტატისტიკაც, იგივე თუნდაც სხვა ქალაქებთან მიმართებაში, იგივე ის იქნება თბილისი თუ ქუთაისი, თუ შეადარებ ფასებს, მარტივად ნახავთ, რომ დაახლოებით 20-30%-იანი ფასების ზრდა არის დაფიქსირებული ქალაქ ბათუმში. დღეს არ ვადგინეთ ცვლილება ბიუჯეტში, რომელიც თანხით იყო 500-2500 ლარი, ძირითადად განაწილა სამ პროექტზე, ეს არის ჯანდაცვის პროგრამა 12500 ლარი, სოციალურად დაუცველი მოსახლეობისათვის ხარდაჭერის პროგრამა 340000 ლარი და ასევე ბათუმის განწყობისა და ლანდშაფტური დაგეგმარების კომპანიისათვის გამოიყო 150000 ლარი. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტის ირინე ურუშაძის თქმით, არჩევნების წინ სასურსათო ვაუჩერების დარიგება ეჭვსბადებს, რომ მართველი პარტია ადმინისტრაციულ რესურსს იყენებს. ის რომ ბიუჯეტში ცვლილებები შევიდა არჩევნების წინა საარჩევნო პერიოდის დაწყებამდე ძალიან ცოტა ხნით ადრე და თან ამან გაითვალისწინა მოსახლეობის გარკვეული ფენისათვის თანხის გადაცემა ასოცირდება ამომრჩევლისათვის წინა საარჩევნო პერიოდთან და წინა საარჩევნოდ რაღაც თანხების ხარჯვასთან. შესაბამისად ეჭვი ჩნდება, კითხვის ნიშანი ჩნდება, ხომ არ არის ეს პოლიტიკური ჯგუფის მართველი გუნდის მიერ სახელმწიფო ბიუჯეტის რესურსების გამოყენება პარტიული მიზნებისთვის. სოციალურად დაუცველ ოჯახებს ბათუმის მერია ვაუჩერით წელს პირველად ეხმარება. პროგრამისთვის ბიუჯეტიდან 340000 ლარი გამოიყო. ვაუჩერს 8500 ოჯახი მიიღებს.